Ახედავ თვით რომ თანამედროვე მეგრულში ხმარებადია დაახლოებით
5 milioni sitwa mains sumsire chi gwaqs taushat 15 zmisini megrunshi gwaqs 90 zmisini tu kartulshi gwaqs ramodeni me erteuli sufiksi megrunshi zmini sufiksi alaparat teh megrunshi gwaqs 76 პირველადი საწყისისეული სუფიქსი ასე ეძახით და 326 მეორადი მესამეული დასაშვები საწყისისეული სუფიქსი. აი მაგალითად ბზ ძირი. ქართულში ბზ ძირი ბზ ბზუ ბუზის ბზუილის სკარფა. ქართულში შესო ქართულმა მხოლოდ მაშინ შიგნით ჩაისვა ეგერა უ და მივიღეთ ბუზი და ბზუილი. ბზს გარ ბზუილი და ბუზი. მაგრამ მეგრულში აგერ ნახე. ზუილი, ბუზი, მაგრამ ბაზ, ბაზალი, ბეზერი, ბიზინი, ბოცორია, ბუზულა. აი იო ხუთივე ხმოვანიში ჩასვა და სხვადასხვა მნიშვნელობის სიტყვა აქვს. მერე ამის მერე ბაზალი, მაგრამ ი ბაზალი, ანე ბაზალი, ი ბაზალი, ანე ბაზალი, ცირა 2 მილიონზე მეტი სიტყვა აქვს. ქართულში ხუთი სიტყვა, ექვსი. მეტი არ აქვს. შეესაბამება, რატომ გადარჩა ალბათ არ უნდა გადარჩეს ესე. მეგრული ენა არის დიდი წმინდანებისა და დიდი ღმერთებისა.